აჭარა ტექსტილის თანამშრომელი ადმინისტრაციის წინააღმდეგ. ხათუნა საგინაძე, რომელიც რამდენიმე დღის წინ სამსახურიდან გაათავისუფლეს, კომპანიას კომპენსაცია სთხოვს. განმარტავს, რომ მიზეზად სამუშაო საათების გაცენა დაუსახელეს, თუმცა მისი ვეთქმით ბრალდება უსაფუძვლო აჭარა ტექსტილში. საგინაძის განცხადებაზე კომენტარს ამ დრომდე არ აკეთებენ. რეგისტრაციაში შეიტანეს შეცდომა თანხის დარიცხვის მდგომარეობაში. რადგან შაბათი დღეები ვიმუშავე, დასვენების დღეები ვიმუშავე და ორმაგათონა ამ ნაზღაურებოდა. არამინ ნაზღაურეს ეს შაბათი დღე არ ჩამსვეს, რადგან მარშრუტკით ვერ მივედი და ფეხით მივედი 3 კილომეტრი ჩავედი ფეხით. ქეჩი არ გაატარეო. ბრიგადირი ჩავაგზავნების თანაც კერე ეს ოპერაცია. ბრიგადის დამიშინეს ეს ბრიგადირი ალბათ გათავისუფლებით და დამაბრალეს ასეთი რამე, ქალბატონო თეო, რომ მე იქ არ ვიყავი რეგისტრირებული და კომპანიას ვძალავდი რაღაც 16-დან 22 ლარამდი თანხას.